გამარჯობა მეგობრებო, მე ლევანი ვარ, ეს ჩვენი გადაცემა ღია კარია. დღეს გვექნება ცოტა განსხვავებული ფორმატი. განსხვავებული ჩვენი სტანდარტული ვიდეოებისგან ის იქნება, რომ იქნება უფრო შემეცნებითი, უძრავ ქონებასთან დაკავშირებული, იმიტომ რომ ძალიან ბევრმა ადამიანმა მოგწერა გარდა იმისა, რომ საინტერესო და სანახაობრივია ჩვენი ვიდეოები და იღებენ მათთვის საინტერესო მაგალითებს, ძალიან ბევრ საინტერესებს, რა ხდება უძრავ ქონების ბაზარზე, სად შეიძლება თანხის დაბანდება, სად შეიძლება ყიდვა, რასთან უნდა იყოს დაკავშირებული, რა სირთულეებთან შეიძლება იყოს დაკავშირებული მიწის, ბინის, სახლის და ნებისმიერ უძრავი ქონების ყიდვა. აქედან გამომდინარე, გადავწყვიტეთ რამდენიმე ვიდეო გადავიღოთ. საინტერესო იქნება თქვენი აზრიც და კომენტარებში დაწერეთ, რას ფიქრობთ, რა თემაზე გაინტერესებთ, რა იქნება თქვენთვის სასურველი ვარიანტი, რა ფარგლებში შეიძლება განვიხილოთ, მაგალითად ინვესტიციის მოსულობა 0-დან 30,000 დოლარის ფარგლებში, ან 30,000-დან 60,000-მდე, ან ზემოთ და ზემოთ. საწყის ეტაპზე ვფიქრობ, რომ საერთოდ შევეხოთ უძრავი ქონების ბაზარს, რა ხდება საერთოდ საქართველოში. ყველამ კარგად ვიცით, რომ 2 და 3 წლის განმავლობაში და პრინციპში 4 წლის განმავლობაში ძალიან ბევრი სხვადასხვა ფაქტი მოხდა, რამაც იქონია გავლენა. ეს იყო პირველი პანდემია და პანდემიის დროს, რა თქმა უნდა, შემცირდა ყველაფერი, გაყიდვები, უძრავი ქონების ფასი, არა მარტო თბილისში, მთლიანად რეგიონში და საქართველოში და შემდეგ მოხდა რუსეთ-უკრაინის ომი, რომელმაც გამოიწვია პირველი, მეორე ტალღა, რომელმა ტალღამაც რეალურად ძალიან დიდად გააძვირა უძრავი ქონების ფასი. ბოლო მონაცემებით დაახლოებით 30%-ით არის აი ბოლო პერიოდში მეორე ტალღის მერე გაზრდილი უძრავი ქონების ფასი 28%. უბნების მიხედვით არის რა. გააჩნია უბნებს, ყოველთვის წამყვანი უბანი იყო საბურთალო, ვაკე, მთაწმინდა. შემდეგ მოძდევდა ტრანზაქციების მიხედვით მოძდევდა დიღომი, მოძდევდა გლდანი, იმიტომ რომ ვიცით რომ გლდანი არის, ვიცით, ცალკე ქალაქში და რამოდენიმე ვიდეო ქონდა გადაღებული. რეალურად დღეს, აგვისტოს თვე ყოველთვის დიდად არ გამოირჩეოდა გაყიდვები, თუმცა ვიტყვი, რომ წინა წელთან შედარებით მაინც გაზრდილია საერთო სამშენებლო მოცულობა. რაც შეეხება თვითონ გაყიდვების პროცენტს, საჯარო რეესტრის სტატისტიკას თუ დაუჯერებ, დაახლოებით 2%-ითაა შემცირებული. თუმცა საინტერესო ის არის, რომ წეღარაც ვახსენე, სამშენებლო მოცულობა ნიშნავს რამდენი კვადრატული აშენდა. იმის მიუხედავად, რომ მოთხოვნა არის შემცირებული, მაინც გაზრდილია სამშენებლო მოცულობა. ეხლა ჩვენ რეალურად საბურთალოზე ჩამოვედით, იმიტომ რომ ბარემ გვაქვს ოფისი და ბარემ აქედან დავიწყოთ ეს ტური, ხო? საბურთალოზე რო ვიცოდეთ, ძველი კორპუსები არის ძალიან ბევრი და იმის მიუხედავად, რომ აქტიურად ფიქრობენ, რომ ჩაანაცვლონ, არც მაინც და მაინც მარტივი პროცესი არ არის. თუ სწორად მახსოვს, ვაკეთილში დაიწყო ძველი კორპუსების ჩანაცვლება და ფიქრობენ, რომ ვაჟა-ფშაველას კვარტლებში, სადაც ძირითადად არის ხრუშოვის ტიპის 4 და 5 სართულიანი კორპუსები, რომელსაც ლიფტი არ აქვს. ეს ულივტობაც განპირობებული იყო იმით, რომ 5 სართულიანის ზემოთ, საბჭოთა კავშირის დროს, აუცილებელი იყო ლიფტი. 5 სართულიდან 9 სართულამდე უნდა ყოფილიყო ერთი ლიფტი და აქედან გამომდინარე 9 სართულს ზემოთ რა კორპუსებიც არის აშენებული, მაგალითად ყავლაშვილის, თუხარელის და ასე შემდეგ, აქედან გამომდინარე აქვს 2 ლიფტი. ეხლა რაც შეეხება თვითონ ძველი კორპუსების მდგომარეობას, ეს ზედაპირულად რო გავყვეთ, ვაკო მე მგონი კარგი აზრი იქნება. და მერე უკვე შემდეგ ვიდეოებზე კონკრეტულად რაც იქნება საინტერესო ადამიანებისთვის, ჩემი აზრით, იმ მიმართულებას გავშლით და უფრო ამომწურავად გავცემთ პასუხს შეძლების დაგვარად, ხო? აქვე შეგახსენებთ, რომ ჩვენი არხის გენერალური სპონსორია ჯაოკენი, რომელიც არის სარემონტო მასალების ყველაზე დიდი შოურუმის მფლობელი და შეგიძლიათ ესტუმროთ აღმაშენებლის ხეივანზე. ძველ კორპუსებს რაც შეეხება, საერთოდ თბილისში საბურთალოზე კი არა, მთლიანად თბილისში უდიდესი უმრავლესობის ექსპლუატაციის ვადა არის რეალურად გასული, ხო? მერიაშიც რომ მივიდეთ, პირველი, მეორე და მესამე დონის ავარიული კორპუსებად ითვლება ხოლმე საერთოდ სტატუსი მინიჭებული. ჩემი აზრით და ჩემი გამოცდილებით, მაგალითად საბურთალოზე რო ვისაუბროთ, საბურთალოს ძველი კორპუსების უდიდესი უმრავლესობის ექსპლუატაციის ვადა არის გასული.
თუმცა იმდენად კარგი მშენებლობა იყო თავის დროზე, რომ ამ ექსპლუატაციის ვადის გასვლის შემდეგაც მეტნაკლებად ინარჩუნებენ თავის იერსახეს, თუ არ ჩავთვლით ისევ გამომეორდები ხრუშოვის პროექტებზე, ქალაქურ პროექტებზე, ქალაქური პროექტები ვინც იცის და ვინც არ იცის არის 7 და 8 სართულიანი კორპუსები, აი ერთ-ერთი არის ხრუშოვის ტიპის, გაუმჯობესებული ვარიანტია, თუმცა წყობა იგივეა, ერთადერთი განსხვავება არის ლიფტი, თორე დანარჩენი შიდა განლაგება და ჭერის სიმაღლეს თითქმის იგივეა. ეხლა ამით რისი თქმა მინდა, რომ წლების გასვლასთან ერთად, ანუ ბოლო პერიოდში, რა თქმა უნდა, ახალაშენებული კორპუსების გაყიდვები ბევრად უფრო მეტი იყო ყოველთვის, მაგრამ იყო პერიოდი, როდესაც ადამიანების კატეგორია არ ემხრობოდა ახალაშენებულ კორპუსებს და სამართლიანადაც, იმიტომ რომ ეხლა ხო გეუბნებით საბურთალოზე რომ გავიაროთ, აი ვაკუმერი ამას შეახედე, არ არსებობს მაგალითად კვადრატული კილომეტრი, სადაც ათეულობით დაუმთავრებელი ან დამთავრებული, მაგრამ ისე დამთავრებული არა, როგორც სამშენებლო პირდებოდათ. ანუ საბურთალოზე რომ შევიდეთ საჯარო რეესტრში და ვნახოთ უმრავლესობა ახალაშენებული კორპუსების, მე ვამბობ, აი მაგალითად 5 და 10 და 15 წლიანი კორპუსებს არის თითქმის ჩაუბარებელი. ანუ ეს ნიშნავს, რომ ექსპლუატაციაში არ არის მიღებული, ანუ როდესაც დაასრულებს მშენებლობა, მერე ეს ზედამხედველობა მივიდა და არ ჩაიბარეს, იმიტომ რომ რაღაც დარღვევები ჰქონდა. საბედნიეროდ, ჯერჯერობით ეს პროცესი გამოსწორდა და მაგალითად საბურთალოზე სამშენებლო კომპანიები, რომლებიც ოპერირებენ, მაგალითად ეხა არქის გაუვლით, გვერდით, გუმბათი, აქეთ M კვადრატის წითელი გამორჩეული კორპუსია, სხვათა შორის ეს კორპუსიც თავის დროზე შეჩერებული მშენებლობა იყო და M კვადრატმა გადაიბარა და აი ესეთი იერსახე მისცა და ყველას უნდა ხოლმე ამ კორპუსში ბინის შეძენა, იმიტომ რომ ძალიან გამორჩეულია, ეს ფერი ძალიან იგებს რა. და არის კორპუსები, აი მაგალითად აქსისის კორპუსი, რომელიც იყო ერთ-ერთი პირველი და ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური პროექტი, მაგრამ სამწუხაროდ ისეც არ არის ჩაბარებული და ექსპლუატაციაში არ არის მიღებული. ანუ იდეა შეიძლება მიზერზე და ელემენტარულზე იყოს დამოკიდებული კორპუსის ექსპლუატაციაში მიღება ან არ მიღება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ახლა მყიდველისთვის მაინც გულზე მოსახვედრია რა, როცა რაღაცას ყიდულობ და იქ წერია სტატუსი მშენებარე ფრჩხილებში. ასე რომ, რაც შეეხება ახალ კორპუსებს, ბევრი საკმაოდ კარგად აშენეს, ჩვენ წეგან ჩამოვთვალეთ სამშენებლო კომპანიები, ერთ პატარა გადაცემას ცალკე მიუძღვნით სამშენებლო კომპანიებს, იმიტომ რომ მე მგონი რომ 10 წუთი ნამდვილად არ იყოფა, მარტო რომ ავდგეთ და ჩამოვთვალოთ სამშენებლო კომპანიები, უბრალოდ სახელები რომ ვთქვათ და სადაშენებენ 10 წუთი არ გვეყოფა, იმდენად ბევრი სამშენებლო კომპანია. აქედან რა თქმა უნდა ბაზრის წილი უკავია და უჭირავს სულ თითზე ჩამოსათვლელ კომპანიებს, როგორც არის მაგალითად საბანკო სექტორის მხრივაც სულ 2 წამყვანი ბანკია, ხო, ვიცით რომელი ბანკებიც, ესეთივე არის სამშენებლო კუთხითაც, დეველოპერის კუთხითაც. ამ ყველაფერზე ვისაუბრებთ, ჩვენ უბრალოდ გვინდა თქვენი მოსაზრება, უმრავლესობის მოსაზრება, ანუ მე ავარჩევთ ამ თემებს და ამ თემებს მიუძღვნით 5-10 წუთიან მაქსიმუმ გადაცემას, რომ არ იყოს მოსაბეზრებელი და იყოს საინტერესო და ჩვენთვისაც სასიამოვნოთ მოსაყოლი და თქვენთვისაც სასიამოვნოთ მოსასმენი. ასე რომ არ დაგუზარდეთ, თხოვნა იქნება, რომ რა თქმა უნდა ჯერ დაალაიქეთ ჩვენი არხი და გამოიწერეთ, იმიტომ რომ ეს იქნება იმის მიმანიშნებელი, რამდენად მოგწონთ ჩვენი გადაცემა თუ არ მოგწონთ, ამის მიხედვითაც მე ჩვენ გავირკვევით და მეორე საკითხი დააკომენტარეთ. ანუ არ მოგერდოთ დააკომენტარეთ, ჩვენ ამას ამოვირჩიოთ, მე შევკრებ და მიუძღვნით ერთ ცალკე გადაცემას. რაც შეეხება დღევანდელ მდგომარეობას, აგვისტოს თვე წეგან ვახსენე რომ არ არის გაყიდვადი, ყოველთვის ესე იყო, წლის ნებისმიერ დროს ყველა სეზონს აქვს თავის გაყიდვა. უბრალოდ ეხლა იწყება ქირის სეზონი. ქირის სეზონს რაც შეეხება უფრო სტუდენტური მიმართულებით იწყება ქირის სეზონი, ამაზე კიდე ცალკე გადაცემას მივუძღვნით. სად შეიძლება ადამიანმა რომ გააკეთო ინვესტიცია ისე, რომ მუდმივად კონდეს გაქირავებული და ვინც უძრავ ქონებაში აბანდებს თანხას, სიმშვიდე ჭირდება რეალურად მე ვამბობ უმრავლესობაზე, რომლებსაც აქვს საშუალოდ 50000 ფარგლებში, ხო? ეხლა მე არ ვამბობ მილიონერებზე, რომლებიც 20 და 50 და 100 ბინას და უძრავ ქონებას ყიდულობენ და მიწებს ყიდულობენ. ასე რომ ფიქრობ დღეისთვის
საკმარისია, რო არ გაიწელოს და არ იყოს რთულად მისაღები და გადასამუშავებელი თქვენთვისაც და ჩვენთვისაც მოსაყოლად. ეს იყო ჩვენთვის რაღაც საპილოტო ვერსია და თქვენი გვერდში დგომა აუცილებელია და აკომენტარეთ კიდევ ერთხელ, გამოიწერეთ ჩვენი არხი და ლაიქეთ, საინტერესო ინფორმაციას მიიღებთ. უძრავი ქონება, ვისაც გაინტერესებთ, ნებისმიერი მიმართულებით გავაკეთებთ ვიდეოებს და პლუს ამას ჩვენი მეორე კონტენტი, რომელიც არის უძრავი ქონების განხილვა, იმასაც რა თქმა უნდა უნდა უყუროთ, გააზიაროთ, დაალაიქოთ და ასე შემდეგ.